ეს პატრონები. აი პატრონებს ეხა ხალხი არსფოთებული ვართ. ხალხი ვეუბნებით ამას რომ შეწყვიტეთ ეს ყველაფერი. ხელისუფლება მარტო არის, ეკლესიაში მარტო მივა, ახსენდება ამ აღდგომას, შობას, ეს ყველაფერი და რეალური ქმედებები არ იდგმება. შენ თუ ეკლესია გიყვარს, შედალოცილო და პატრიარქი გიყვარს და სადღეგრძელოს იზახი, ტელევიზორში რატო უნდა მისი ამათ რომ ესე იგი უფლება აგინებინო პატრიარქი. მე რო იმ სიტყვის გამო რომ თქვი ეხლა 500 ლარი უნდა დამაჯარიმოს ვიღაცა პატრიარქის გინებისთვის და პატრიარქის შეურაცხყოფისთვის და წმინდანებზე პრეზერვატივის გამოსახვისათვის წვანე შუქი უნდა ამდოს მედიამ და ესე იგი გმირად წარმოაჩინოს ვიღაცეები? აი მაინტერესებს ესე იგი სადამდე მივდივართ ეხლა არ ვიცი აი მართლა ესე როგორ დაბეჭავდა მე ზოგჯერ გონი ამ ქვეყანას პულსი არ ესინჯება და ეხლა რო ის ბასიანი დაეკეტათ და ის რაღაცა ნარკოტუ გეი კლუბები რო დაეკეტათ გამოცივდებოდა ახალგაზრდობა მოგვეცით როგორც მაშინ მივარდნენ იქ პარლამენტთან და მოგვეცით кайფის უფლებავ ახალგაზრდობაც მოკლული არის იმიტომ რომ კი არის გულანთებული ახალგაზრდობა მაგრამ დიდი ნაწილი მოსწეს ამათმა ყოველთვის მედროშე ეკლესიის სამშობლოს დაცვის იყო ახალგაზრდობა. სად არის ახლა ეს ახალგაზრდობა? იმიტომ რომ აი აქ არის გაერთიანებული. აი ამ NGO-ებში თქვენ არიცით ჩემო მეგობრებო. აი იურისტის პოზიციაზე 6000, 7000 ლარი აქვს ხელფასზე. უბრალო ვიღაცა პოზიციაზე 2-3000 ლარი. აი ესე ხდება ერის გრევა. ფულზე გაცვალეს სარწმუნოება.